შეკითხვა არის ორ კლავიშა რევერსული სქემის ჩართვასთან დაკავშირებით. თუმცა დეტალურად ვისაუბროთ რევერსულ ჩართვებზე და როგორ ხდება ერთ კლავიშა რევერსული ჩართვა, ორ კლავიშა რევერსული ჩართვა, სად გამოიყენება, რა ფუნქცია დანიშნულება არის მასში მნიშვნელოვანი და ასევე შუალედური რევერსული ჩართველი შემდგომში განვიხილოთ თუ რა არის შუალედური. შუალედური ეს არის მოკლედ რო ვთქვათ ტელეფონის დასაწყისში, შუა ნაწილში და ბოლოში როცა ხდება სამი ჩართველი და სამივე თანაბარი ფუნქციით მუშაობს. მოდი დავიწყოთ პირველად ერთ კლავიშა რევერსული ჩართველის სქემა. დავუშვათ კიბის დასასრულთან დავახენოთ ერთი, ხოლო კიბის ზევით და როდესაც კიბე დასრულდება მეორე, ან ოთახში შესასრულთან კარებთან ჩამწველი ერთი რევერსი დავაყენეთ და საწოლის გვერდით მეორე, რადგან არ მოგვიწიოს დაწოლის წინ ადგომა და კარებთან მისვლა, ჩაქრობა და შემდგომ ნელ ოთახში გავლა. ამისთვის გამოიყენება რევერსული ჩამწველები. ერთკლავიშა რევერსული ჩამწველი არის აი ეს სქემა, რევერსული ჩამწველი, ეს არის ჩამწველი, ეს ჩამწველი მეორე ერთკლავიშები, ეს არის განათურა და ეს არის გამანაწილებელი კოლოფი. თუ მუშაობთ ჩვენ გამანაწილებელი კოლოფის პრინციპით, გამანაწილებელი კოლოფიდან ნათურაზე პირდაპირ წავა ნეიტრალური დენი, ეს ლურჯი ნიშნავს რომ ის არის ნეიტრალური დენი, ხოლო ჩამწველზე, ერთკლავიშა ჩამწველზე კოლოფიდან ჩამოვიდა ერთი წვერი ფაზური დენი, ხოლო თვითონ ჩამწველებს შორის ორი წვერით დამყარდა კავშირი. აქ აქვს გამომავალი ორი წვერი, ხოლო ამის გამომავალში ადგილას დაერთება ეს ორი წვერი, ხოლო ერთიან კონტაქტიდან, აი ამ კონტაქტიდან უკვე გამოვა ერთი წვერი და წავა ნათურაზე. ეს არის მარტივი სქემა ერთკლავიშა რევერსული ჩამწველის. ეს კიდე უკვე არის ორკლავიშა ჩამწველი და ორი კლავიშის შემთხვევაში რა ხდება? ერთკლავიშა ჩამწველის ორმაგი კომბინაცია. დაგვერდით, ეს არის ერთი კლავიში, აქვე მეორე ერთი კლავიში. ეს არის მეორე კლავიში, ეს მეორე კლავიში. ზუსტად აი ეს კომბინაცია, რაც ერთი კლავიშის შემთხვევაში ხდება, იგივე ხდება აქ, უბრალოდ გვერდიგვერდ არის დაყენებული ერთ ჩამწველზე. პირველი პირველს უკავშირდება ორი ხაზით, მეორე მეორეს უკავშირდება ორი ხაზით. როგორც ამ ორკლავიშას აქვს შემცველზე ორი წვერი ფაზური დენისთვის, რომელიც მოდის უკვე გამანაწილებელი კოლოფიდან, ამას აქვს იგივე შემცველი, უბრალოდ ამას გამოვიყენებთ გამსვლელად და პირველის პირველიდან გამოსული წავა პირველ ნათურაზე, მეორის გამოსული წავა მეორე ნათურაზე. ზუსტად ერთი და იგივე სქემა არის, უბრალოდ არის გვერდიგვერდ აწყობილი. ნეიტრალური დენი აქაც იგივე პირდაპირ წავა და ორივეზე თანაბრად განაწილდება, ხოლო ფაზური დენი კოლოფიდან ჯერ ჩამწველზე, ხოლო ჩამწველიდან დაწყვილებით მეორე ჩამწველზე და ჩამწველიდან მეორე ჩამწველიდან უკვე ნათურაზე. ეს არის რევერსული ჩართვის ორი კლავიშის შემთხვევაში. რევერსული ჩართვა. რაც შეეხება შუალედურს, ეს შემდეგ ვიდეოში განვიხილავთ. თუ იქნება თქვენი დაინტერესება, დაწერთ კომენტარი და აუცილებლად განვიხილავ შუალედურ რევერსაც. რაც შეეხება აქ გადართვის სქემა, მე მაქვს ბევრი ვიდეო გადართვასთან დაკავშირებით, თუ როგორ აკეთებს ის გადართვას, ესეც თუ დაგაინტერესებთ, მოიცეთ ჩემ ვიდეოებში ან დააკომენტარეთ და აუცილებლად გაჩვენებთ სქემას გადართვის პრინციპებს.